საჯარო სკოლების მოსწავლეთა მშობლებს სურვილისამებრ დისტანციური სწავლების არჩევის შესაძლებლობა აქვთ. ამისათვის მათ ისინი განათლების მართვის საინფორმაციო სისტემაში online.emis.g-ზე ხუთშაბათს 18 საათამდე უნდა დაარეგისტრირონ. გურჯაანის საგანმანათლებლო რესურსცენტრის ხელძღვანელის ინფორმაციით ამ პროგრამით სარგებლობა იმ მოსწავლეებს შეუძლიათ, ვისაც ქრონიკული დაავადება აქვს, ან ოჯახში აქვთ COVID-19, ან მშობელი იჩენს განსაკუთრებულ სიფრთხილეს და არ უნდა რომ მისმა შვილმა სკოლაში იაროს. დღევანდელი მონაცემებით გურჯაანში 7000-დან ონლაინ სწავლებაზე 1600-მდე მოსწავლე არის გადასული. შეგახსენებთ, რომ კორონავირუსის დაფიქსირების გამო გურჯაანის მუნიციპალიტეტის 24 საჯარო სკოლიდან 3 დაკეტილი არის, ხოლო 3-ში სწავლება ჰიბრიდული მოდელით მიმდინარეობს. ვებ პორტალია, სადაც ხუთშაბათობით 6 საათის ჩათვლით მშობელს შეუძლია დარეგისტრირდეს ონლაინ სწავლებაზე გადასვლის მოთხოვნით. თუ კი მშობელი ვერ ახერხებს დარეგისტრირებას, მას შეუძლია განცხადებით მიმართოს სკოლას და სკოლა უკვე ვალდებულია დაეხმაროს მშობელს რეგისტრაციაში. ასევე ეს პერიოდი, ეს ხანგრძლივი არის ხუთშაბათიდან ხუთშაბათამდე. იმ შემთხვევაში, თუ კი მშობელი გადაწყვეტს, რომ უკვე დასწრებით სწავლებაზე უნდა გადავიდეს მისი შვილი, ასევე ხუთშაბათ დღეს მას შეუძლია 6 საათამდე მოხსნას თავისი რეგისტრაცია პორტალიდან. და ის უკვე დასწრებით, ის მოსწავლე უკვე დასწრებით სკოლაში სიარულით გააგრძელებს სწავლას.